Aversi Zarmogitkent. Samedicino Radio Gwerts. Imedis Klinika. Sergo Kobalavastan ertat. Aversi Gisurot Jamrtelobas da Sulier Simshvides. Da Sulier Simshvides. Aversi. Imedis Kliniki sponsori. Შუადღე მშვიდობის მეგობრებო, დღეს 29 ივლისი შაბათი დღეა, სერგო კობალავა ვიწყებ მუშაობას რადიო იმედის პირდაპირ ეთერში, ეს კი გახლავთ სამედიცინო გადაცემა იმედის კლინიკა, რომელიც ყოველ შაბათს 9 საათის განმავლობაში გადის პირდაპირ ეთერში, დღესაც ამ დროის განმავლობაში შევეხებით ერთ-ერთ სამედიცინო საკითხს, რომლის გაშუქებაშიც რა თქმა უნდა დაგვეხმარება სტუმარი, ის ჩემს, ასევე თქვენს მიერ დასმულ მეორ კითხვას გასცემს პასუხს და თემას ვეცდებით გავშლით, გავშალოთ ეს თემა და თქვენთვის საინტერესო ინფორმაცია მოგაწოდოთ. თუ რა თემაზე აიგება გამოშვება, ვინ იქნება ჩვენი სტუმარი, ამას რამდენიმე წუთში აუცილებლად გეტყვით, იმისთვის რომ აქტიურად ჩაერთოთ ჩვენს გამოშვებაში. ორი გზა არსებობს. პირველ რიგში ეს არის ტელეფონის ნომრები 2-92-11-98, 2-92-11-99. ამ ნომრების საშუალებით შეგიძლია დარეკოთ და თემიდან გამომდინარე თქვენთვის საინტერესო კითხვა დასვათ პირდაპირ ეთერში. ასევე კითხვების გამოგზავნა შეგიძლიათ ფეისბუქის საშუალებით მისამართზე რადიო იმედი, იმედის კლინიკა, სადაც სხვათა შორის თემა ანონსირებული იყო და ის კითხვები, რომლებიც ასე თუ ისე დღევანდელ საკითხს ეხება, აუცილებლად დასმული იქნება გადაცემის ამ თუ იმ ნაწილში. ჩვენ კი რამდენიმე წამში სტუმარსაც მივესალმოთ. გაუფრთხილდით ჯანმრთელობას. იმედის კლინიკა რია ყოველდღე. დღეს განვიხილავთ რევმატოლოგიურ საკითხს და ერთ-ერთ ყველაზე დიდ და ვრცელ თემას რევმატოლოგიაში, რასაც სხვათაშორის ეს ტერმინი ჩემმა სტუმარმაც გადაცემის დასაწყისში ახსენა. ეს არის უღრანი ტყე რევმატოლოგიაში, შემაერთებელი ქსოვილი, სისტემური დაავადებები. ძალიან დიდი თემა, შედარებით რთული საკითხია, ამიტომ კონკრეტულად ერთი პათოლოგია ამოვიღეთ ამ დაავადებათა სიიდან. ეს გახლავთ რევმატოიდული ართრიტი და ვეცდებით სწორედ ამ დაავადების მაგალითზე ავხსნათ თუ რა არის შემაერთებელი ქსოვილი, სისტემური პათოლოგიები. ავერსის კლინიკის ექიმი რევმატოლოგი ქალბატონი ირინა მალაზონია იქნება ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა მას მობრძანებისთვის და მივესალმები. გამარჯობა. მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირიქით, მადლობთ რომ გვეწვიეთ. ქალბატონო ირინა, შემაერთებელი ქსოვილი, სისტემური დაავადებები. ალბათ აქ უნდა განვმარტოთ ორი რამ. პირველ რიგში, რა არის შემაერთებელი ქსოვილი, რა ფუნქციები აკისრია აი ამ უმნიშვნელოვანეს ანატომიურ წარმონაქმნს ჩვენს ორგანიზმში და რა დაავადებები გვხვდება შემართებელ ქსოვილთან მიმართებაში, ის რაც არის ძირითადად რევმატოლოგის ინტერესის სფერო. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. შემართებელი ქსოვილი ჩვენი ორგანიზმის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაწილია, შეიძლება ითქვას. შემართებელი ქსოვილის საშუალებით ხდება ჩვენი გადაადგილება და ბევრი რამ. შემაერთებელი ქსოვილის დაზიანება საკმაოდ რთულ პროცესებს იწვევს ორგანიზმში. შემაერთებელი ქსოვილის დიფუზური დაავადებების განვითარებას, ეგრეთ წოდებულ კოლაგენოზებს უწევდებთ მათ ჩვენ, და ამ დაავადებებს მიეკუთნება ის ჯგუფი, რომლის დროსაც ხდება შემაერთებელი ქსოვილის სისტემური ანთებითი იმუნური დაზიანება. ბოდიში გაწყვეტინებთ, მე ხშირად მიყვარს ხოლმე ასეთი ახსნა შემართებელი ქსოვილის რაობისა და მართალი ვარ თუ არა, აი როგორც სახლი შენდება და ის ვერა შენდება კარკასის გარეშე, ისევე არის შემართებელი ქსოვილი ჩვენი ორგანიზმისთვის. რა თქმა უნდა, და ზოგადად შეიძლება ვთქვათ, რომ რევმატოლოგია მოიცავს ზუსტად კარკას, ანუ საყრდენ მამოძრავებელი სისტემების დაავადებას წარმოადგენს რევმატოლოგია. მართალი ვბრძანდებით ამაში. რამდენად აქტუალურია შემართებელი ქსოვილის პათოლოგიები რევმატოლოგიაში და რამდენად ხშირად გაკითხავენ პაციენტები და შესაბამისი დიაგნოზი ისმება? და აქვე მეორე კითხვას გავაერთიანებ, რისკ ჯგუფი პაციენტების, ვინ არის უფრო მეტად მიდრეკილი შემართებელი ქსოვილის სისტემური დაავადებებისადმი?
Rătcma unda, ძალიან ესე რომ ვთქვათ, რომ შემაერთებელი ქსოვილით დიფუზური დაავადებები ძალიან ხშირად ხდება ამ დაავადებების ვერიფიცირება და დასმა, საბედნიეროდ ეს არ არის, მაგრამ ამ ბოლო პერიოდში გარკვეული გარემო და შინაგანი ფაქტორების გააქტიურებით უფრო ხშირად ხდება ამ დიაგნოზის დასმა. ჩვენ არ აღნიშნეთ რა დაავადებებს აერთიანებს საერთოდ შემაერთებელი ქსოვილის დიფუზური დაავადება. Холод чамовтвалот мети шорс რომ არ წავიდეთ, ეს არის სისტემური წითელი მგლურა, აუცილებლად უნდა ითქვას, არის სისტემური სკლეროდერმია, დერმატომიოზიტი, დიფუზური ფასიტი, შეგრენის დაავადება და შემაერთებელი ქსოვილის შერეული დაავადება, ეგრეთ წოდებული შარპის დაავადება. Ам და ჩვენი დღევანდელი თემა რევმატოიდული артриტი. Ай წინ ჩამოთვლილი დაავადებების დიაგნოსტირება შედარებით უფრო იშვიათია. საბედნიეროდ დიაგნოსტიკა იმიტომ არა, რომ ჩვენ ამისი საშუალება არ აგვაქვს, რა თქმა უნდა ამაზე არ არის საუბარი, უბრალოდ ეს ნოზოლოგიები უფრო იშვიათად გვხვდება. კიდევ ერთხელ ვიზახი, საბედნიეროდ. რაც შეეხება რევმატოიდულ артриტს, რევმატოიდული артриტი შედარებით უფრო გახშირებულ დაავადებას წარმოადგენს და უფრო ხშირად გვხვდება ის ჩვენს ყოველდღიურობაში რეალურად. ძალიან ხშირად პაციენტებთან ურთიერთობის დროს რევმატოლოგს უწევს გაშიფროს უამრავი არასწორი ტერმინოლოგია ამ პათოლოგიასთან მიმართებაში, რაც მოსახლეობაში არსებობს. ხშირად მოსახლეობას ეშლება რევმატიზმი, ეგრეთ წოდებული რევმატიზმები, პოდაგრა, რევმატოიდული артриტი, артрози, ანუ ტერმინოლოგიაში ვერ ერკვევიან, ნუ გასაგები მიზეზების გამო, მათ არ აქვს შესაბამისი ცოდნა და ნუ ეს გასაგებიცაა. დია. რა არის რევმატოიდული артриტი? მოდით კიდევ ერთხელ გავშიფროთ ეს პათოლოგია და აუხსნათ რადიომსმენელს, რას ნიშნავს ეს პათოლოგია. ესე იგი, რევმატოლოგია მოიცავს ძალიან ბევრ დაავადებას. იგივე დაუშვათ, რაც თქვენ აღნიშნეთ, რევმატიზმი, артрози, პოდაგრული артриტი, რევმატოიდული артриტი, შემაერთებელი ქსოვილის სხვადასხვა დიფუზური სისტემური დაავადებები, ვასკულიტები და ყოველას ვერც ჩამოვთვლით, უამრავია და ხშირად მოდის პაციენტი და მეუბნება რევმატიზმი მჭირს, ექიმო, რა თქმა უნდა ეს დაავადებები აბსოლუტურად გამიჯნული არის ერთმანეთისგან. ზოგიერთ აქვს, ესე იგი, მისი ეტიოლოგია არის ინფექციური გენეზის, ზოგიერთი არის ანთებითი გენეზის, ზოგიერთი მაგალითად артрозები დეფორმაციით გამოირჩევა. პოდაგრული პოლიართრიტისთვის პოლიართრიტიც არის ანთებითი დაავადება და ჩვენი რევმატოიდული артриტიც ეს არის ანთებითი ქრონიკული პროგრესირებადი დაავადება, რომლის დროსაც ხდება სინოვიალური სახსრების დაზიანება. უპირველესად ხდება ჩვენი წვრილი სახსრების მტევნების და ერფების დაზიანება. რაც უფრო პროგრესირებს შემდეგ დაავადება, რა თქმა უნდა, პროცესში ერთვება სხვა სახსრებიც. ეს არის მუხლის, კოჭწვივის, დაუშვათ მენჯბარძაყი მხარი და ასე შემდეგ. და პირველი სიმპტომი ამ დაავადების შეიძლება იყოს, დაიწყოს ტკივილით, სახსრების შეშუპებით, ჰიპერემით, ანუ შეწითლებით. შეიძლება ადგილი კონდეს სახსრი დან გამონაჟონს, როცა შესივდება და უშუალოდ სახსარი, ეს ერთ-ერთი ნიშანი შეიძლება იყოს გამონაჟონის, ანთებადი გამონაჟონის არსებობისა. რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაში აუცილებელი არის, რომ პაციენტმა პიროვნება მიმართოს ექიმს და მოხდეს მისი დიაგნოსტირება. რევმატოიდული артриტის, აი, დროს ტკივილი განსაკუთრებით მინდა აღნიშნო ეს, რომ ღამის საათებში იწყება, ღამის მეორე ნახევარში გამთენიას და დამახასიათებელია და სადიაგნოსტიკოდაც ძალიან მნიშვნელოვანია ეს დილას, როდესაც ადამიანი იღვიძებს, იგი ძალიან სუსტად გრძნობს თავს და მას მოძრაობა შეზღუდული აქვს, ანუ მას ახასიათებს დილის შებოჭილობა. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ჩივილი პაციენტის
pacientebisa, magram es dili shebochiloba daakhloobit 1 saatis shemdeg gadis ixsneba, rogorc ki mozraobas iqebs. Ცოტა არ იყოს შეუფერებელი შედარება ტერმინი საყვარელი, მაგრამ რევმატოიდული ართრიტისთვის თუ არ ხდები ერთ-ერთი საყვარელი სახსარი, ეს არის მტევნის თითების სახსრები, საიდანაც ყველაზე ხშირად იწყება ეს პრობლემა. ყველაზე ხშირად აღნიშნეთ კიდევაც იწყება მტევნის და ტერფის, მაგრამ განსაკუთრებით მტევნის სახსრებიდან. შესაბამისად დიაგნოსტირება, აი როდესაც დიაგნოსტირება ხდება რევმატოიდული ართრიტის, აუცილებელი არის რომ ექიმმა ჩაატაროს რენტგენი ენოლოგიური გამოკვლევა განსაკუთრებით მტევნის სახსრების, იმიტომ რომ პირველი ცვლილებები შეიძლება დაფიქსირდეს და არ იყოს დაუშვათ ისეთი სუბიექტური ჩივილები გამოხატული, მაგრამ უკვე ცვლილებები იყოს სახსრებში, ცურილ მტევნის სახსრებში დაფიქსირებული. ვინ უნდა იყოს მეტად უფრო ყურადღებით რევმატოიდული ართრიტის სიმპტომებთან დაკავშირებით, რადგან დამეთანხმებით ძალიან ბევრ ჩვენგანს ცხოვრებაში ერთხელ მაინც რაღაც ელემენტარული ტრავმა მიგვიღია ხელის მტევანზე, იმიტომ რომ ძალიან აქტიური და ფუნქციურად დატვირთული სახსრებია, შეიძლება სადმე მივარტყით, შეგვისივდა, თუმცა უფრო მეტად ყურადღებით უნდა იყოს გარკვეული კონტინგენტის პირი, ვისთანაც მეტად უფრო მოსალოდნელია ამ პრობლემის განვითარება. Reumatoidului artrit, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს genetikas. Modit akedan skes aucileblat. Da ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს genetikas. Ძირითადად reumatoidului artritit ავადდებიან სამწუხაროდ ქალები, თუმცა მამაკაცებიც. Მაგრამ ცუდი არის ის, რომ reumatoidului artritit ძალიან ახალგაზრდა ასაკში ხდება დაავადება და შესაბამისად შემდეგ პროგრესირებაც უფრო სწრაფად მიმდინარეობს. Ძალიან აღნიშნე, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს გენეტიკას. გენეტიკურად შეიძლება გენში იყოს ეს დაავადება და შესაბამისად გადაცემა მოხდეს. დიდი მნიშვნელობა აქვს ინფექციურ ფაქტორს, სტრეს, საკმაოდ ტრავმასაც აქვს მნიშვნელობა. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მშობიარობას და აბორტებსაც ამ დაავადების ჩამოყალიბებაში. Ai, მემსმენელების კითხვებს გადავხედე, რაც Facebook-ის საშუალებით არის გამოგზავნილი, რაც რეალურად კლინიკურ სურათ და სიმპტომებს ეხება, რაც ახლა საუბრობ და ძალიან დაგვეხმარება იმ მნიშვნელოვანი ინფორმაციის გაჟღერებაში, რაც რადიომსმენელებს აინტერესებს. ძალიან მტკივა ხელის მტევნის თითები აშკარად მიჭირს მუშაობა, ეს ბოლო რამდენიმე თვეა დამეწყო, ასე ვის მიუმართო და რა მალამო შევიზილო ამ დროს. Rahan ჩივილი დაიწყო მტევნის სახსრებიდან, აღნიშნეთ კიდევაც, აუცილებელი არის, რომ ექიმ სპეციალისტ ამ კერძო შემთხვევაში აუცილებლად რევმატოლოგს მიმართოს. Და შესაბამისად ექიმი გაუწევს იმ კვლევებს, ჩაატარებს, რაც იქნება აუცილებელი და მოხდება დაავადების დიაგნოსტირება. რა შეეხება რა მალამო უნდა იხმაროს ამ პაციენტმა, ნუ სანამ ექიმ მიმართა, შეიძლება რომ არასტეროიდული ანთების საწინააღმდეგო მალამო გამოიყენოს, მაგრამ ესე დიახ, რა თქმა უნდა, სანამ დაავადების დიაგნოსტირება და ვერიფიცირება არ მოხდება, მანამდე კურნალობაზე ზედმეტია საუბარი. ჩვენ ამ სიმპტომს შევეხეთ საკმაოდ რთულად, დილით რომ ვდგები, მიჭირს სიარული, თითქოს ყველა სახსარი ჩაკეტილი მაქვს, რისი ბრალია? Ახლა წინას არ თქმა უნდა ამას ვერ ვიტყვით, მაგრამ შეიძლება ეს იყოს რევმატოიდული ართრიტის დებიუტი, დასაწყისი პერიოდი და კიდევ ერთხელ უძახი აუცილებელია მიმართოს ექიმ სპეციალისტს და მოხდეს მისი დიაგნოსტირება. რაც უფრო ადრე მოხდება ამ დაავადების დიაგნოსტირება, პროგნოზი მით უფრო რა თქმა უნდა კეთილსაიმედოა. ჩვენ იმას ვერ ვიტყვით, რომ დაავადება განკურნებადი არ არის. არ ხდება ამ დაავადების განკურნება, ის არის ქრონიკული და აღნიშნეთ ქრონიკული ანთებითი დაავადება, მაგრამ მისი პროგნოზი, ანუ პროგრესირება, ბის შეჩერება შესაძლებელია, რაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას, იმიტომ რომ ამ დაავადებას, რაც უფრო შორს მიდის ეს დაავადება, შეიძლება გამოიწვიოს ინვალიდობაც და შესაბამისად მის ნაადრევ დიაგნოსტიკას და სწორ მკურნალობას ძალიან დიდი
მნიშვნელობა აქვს. ჩვენ გადაცემის მეორე ნაწილში შევეხებით თანამედროვე მკურნალობას და რა პროგნოზი და შედეგებია რევმატოიდული ართრიტის მკურნალობის საკითხში. ერთი წუთი გვაქვს პირველი ნაწილის ამოწურვამდე და ტერმინოლოგიაში გავერკვიოთ. ისევ რადიომსმენელს აინტერესებს რა განსხვავება ართრიტსა და ართროს შორის, მე და მისვეს osteoartrozis diagnozi igivia tu ara es patologia. Ara tma unda artrozi da artriti es absoluturat svada sva mtsneba, martalia orive reumatoidul daavadebata jgubs miekutneba, magram artriti aris saxsrebis situats miutitebs, tviton anu saxsarshi mimdinare antebiti procesit gamozeuli daavadeba, rat sheekheba artrozi, es ari mateformirebeli. Ai mashin gasagebenaze ro vtkat, zalyan khshira tkhmaroben marilebi, anu art Artrozi, aris, estava. Ratma unda, ara ekimuri terminia, ratma unda es. Ჩვენ რადიომსმენელი ყავს, მოდით კითხვა მოვისმინოთ, არ ვალოდინოთ რადიომსმენელს და შემდგომ პასუხი გავცეთ გადაცემის მეორე ნაწილში, გისმენთ? მოგესალმებით. Ეს თქვენ გადაცემას ეს შეკითხვა მაინც და მაინც არეხება, მაგრამ ძალიან მაწუხებს, ძალიან. Ver davdivar ara sheleba arastorat vasakhelob halus valusi halus valdase dia dia khmitkiva mtkiva sashinat matukhebs tlian dabal terps mikaveps da me operatsis gaketeba invalidiva sakhlan garet ver davdivar da rame malamo tu arsebobs ikneba etheris mirma mitkhrat დიდი მადლობა დასმული კითხვისთვის, დიდი მადლობა ჩვენ სამწუხაროდ ამ ეტაპზე ჯერჯერობით რო არ აქვს პასუხის გასაცემად, სარეკლამო პაუზა და ამ კითხვას პასუხი პატარა პაუზის შემდგომ გავცეთ. იმედის კლინიკა რია ყოველდღე გრძელდება მეგობრებო, იმედის კლინიკა ჩვენი საუბრის თემა შემერთებელი ქსოვილის სისტემური დაავადებები და კონკრეტულად რევმატოიდული ართრიტი. ქალბატონი ირინა მალაზონია ჩვენი სტუმარი. ქალბატონო ირინა, ერთ-ერთ ყველაზე გავრცელებულ პრობლემას ეტასვა რადიომსმენელმა კითხო, ეს არის ჰალუქს ვალგუსი. ცოტა თემას გადაუხვიეთ, მაგრამ რადგან რევმატოლოგიური საკითხია, რაღაც პატარა დახმარება გაუწიოთ ჩვენს რადიომსმენელს. აუცილებლად, ჰალუქს ვალგუსი გახლავთ მადეფორმირებელი დაავადება, ის ართროზების ჯგუფს მიეკუთვნება და არა ართრიტების, თუმცა შეიძლება გართულება ადგილობრივად ლოკალურად მიმდინარე ანთებითი პროცესიც იყოს, მაგრამ ცალსახად იგი ანთებით დაავადებას ნამდვილად არ წარმოადგენს. შესაბამისად გაიგივება პოდაგრულ პოლიართრიტთან ჰალუქს ვალგუსის არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, რაც მოსახლეობაში ძალიან ხშირად ხდება. რაც შეეხება დაავადება, როგორ შეიძლება დავეხმაროთ ჩვენ ახლა ამ კონკრეტულ მსმენელს? ძირითადად ამ დაავადების სამკურნალოდ გამოიყენება, რა თქმა უნდა, დასალევი არასტეროიდული ანთების საწინააღმდეგო საშუალებები და აგრეთვე ადგილობრივად შესაძლებელი სხვადასხვა ანთების საწინააღმდეგო არასტეროიდული საშუალებები და შეგვიძლია აგრეთვე სტეროიდული საშუალებაც, ოღონ გარეგანი მოქმედების ჩართოთ მკურნალობის პროცესში. ძალიან კარგ შედეგებს ფიზიოთერაპიაც იძლევა, ანუ გარკვეული კურსი ფიზიოთერაპიის ჩატარებისა. დიდი მადლობა. უფრო კონკრეტული ინფორმაციისთვის ალბათ რადიომსმენელი დარეკავს გადაცემის განმავლობაში, ჩვენ არ აკმაყოფილება მედიკამენტების დასახელებისა. ბარემ იმ კითხვებსაც მივხედოთ, რაც დასმული იყო რადიომსმენელების მიერ. მტკივა მუხლები და ძალიან ხშირად მიწევს ხან ნიმესილის, ხან კეტონალის და ხან სხვა სახის ტკივილგამაყუჩებელი საშუალებების დალევა. ამასთან ერთად მაქვს გლაუკომა და ჩემმა თვალის ექიმმა მითხრა, რომ ამ ტკივილგამაყუჩებელი წამლების დალევა ჩემთვის ასე ხშირად კატეგორიულად არ შეიძლება. როგორ მოვიქცე, მირჩიეთ რა საშუალება არსებობს სხვა, რომ ტკივილი გავიყუჩო? ძალიან კარგი შეკითხვა არის. თუ რა ნოზოლოგიასთან გვაქვს საქმე, ხა ამ წუთას ნამდვილად ჩვენ ამას ზეპირად ვერ ვიტყვით, ალბათ უფრო ართროზულ ცვლილებებზეა ვიდრე ართრიტულ, ანუ რევმატოიდულ ართრიტზე საუბარი, მაგრამ რადგან პაციენტს აქვს ხედველობის ეგრეთ წოდებული გლაუკომა რაღან აქვს, ასეთ შემთხვევაში მკურნალობა ძალიან შეზღუდულია. კატეგორიულად უგუნაჩვენებია ანთების საწინააღმდეგო არასტეროიდული
ჰორმონული პრეპარატების მიღება. Ძალიან მწვავე შემთხვევაში შეიძლება სტეროიდების გამოყენება, მაგრამ ესეც რაც შეიძლება შეზღუდულად და უნდა შევეცადოთ, რომ ამისგან თავი შევიკავოთ. ქალბატონმა ჯობია, რომ ალტერნატივას მიმართოს, რამდენჯერმე გამიმეორე, მაგრამ ასე იგივე ფიზიოთერაპიას ჯობია მიმართოს და მუხლის სახსრებზე ჩაიტაროს სხვადასხვა პროცედურები, ვიდრე მედიკამენტოზური მკურნალობა აირჩიოს. დიდი მადლობა. რევმატოიდული ართრიტის დიაგნოზი მაქვს დასმული უკვე 10-15 წელია. ბოლო დროს ძალიან შემაწუხა უამრავი გართულება მომცა რამდენიმე თვის წინ. მოხვდი გულის კლინიკაში ჰაერის უკმარისობის და ძლიერი ქოშინის გამო. დამიდგინეს მანკი. ვარ 58 წლის ქალბატონი. ექიმმა მითხრა, ეს რევმატოიდულმა ართრიტმა გამოიწვია. რა შვაშია ეს დაავადება გულის მანკთან? ცოტა დავიბენი, შეიძლება თუ არა მართლაც ასე ყოფილიყო? აღნიშნეთ, რომ რევმატოიდული ართრიტი უბრუნდები ისევ არის პროგრესირებადი ანთებითი და ქრონიკული დაავადება. რაც უფრო პროგრესირებს ეს დაავადება, პროგრესირებასთან ერთად ხდება შინაგანი ორგანოების დაზიანება და პროცესში ჩართვა. შესაბამისად არის ეს სისტემური დაავადება. ამიტომ შემართებული ქსოვილი არსებობს ყველგან. ყველგან, რა თქმა უნდა, ყველა ქსოვილში და ამიტომაც მიეკუთვნება ეს სისტემა დაავადებათა რიცხვს რევმატოიდული ართრიტი. ესე იგი, რაც უფრო პროგრესირებს, შეიძლება ჩაერთოს როგორც გულსისხლძარღვთა სისტემა და გართულების სახით იყოს ეს წარმოდგენილი, შეიძლება სასუნთქის სისტემა ძალიან ხშირად არის, რომ ფილტვების დაზიანება ხდება. ფილტვების დაზიანება ხშირია ძალიან პნევმონიები რევმატოიდული ართრიტის ფონზე. მიოკარდიტები, ენდოკარდიტები, შესაძლებელია, რომ იყოს მანკის ჩამოყალიბებაც, რა თქმა უნდა, მაგრამ ეხა ზუსტად ესე ხაზგასმით ნამდვილად ამას ვერ ვიტყვით, მაგრამ ერთ-ერთ გართულებად შეიძლება ესეც მანკიც კი ჩამოყალიბდეს. გარდა გულსისხლძარღვთა სისტემისა და უშუალოდ სასუნთქის სისტემისა, რევმატოიდული ართრიტი აქვე აღნიშნოთ, რომ აზიანებს საკმაოდ თვალს და მხედველობას. აზიანებს თირკმელს, რაც უფრო პროგრესირებადია და რაც უფრო ხანგრძლივია, ხანდაზმულია, მოდით ესე ვთქვათ, დაავადება. და თუ პაციენტი დიდი ხნის განმავლობაში იმყოფება გარკვეულ მედიკამენტოზურ მკურნალობაზე, პროცესში შეიძლება ჩაერთოს უკვე თირკმელი და ასეთ შემთხვევაში ძირითადად უფრო მეტად თირკმლის უკმარისობა ვითარდება. ხდება თუ არა ასეთი მძიმე გართულებები თანამედროვე მკურნალობის გათვალისწინებით და იმის გათვალისწინებით, რომ დიაგნოსტიკა ბევრად უფრო გაიოლებულია რევმატოიდული ართრიტისა, თუ რა თქმა უნდა აპრიორში ჩავთვლით იმას, რომ პაციენტი დროულად მოვიდა ექიმთან და დაიწყებს ადეკვატურ მკურნალობას. ანუ პროგნოზი როგორია ამ დაავადების დროს, იმის გათვალისწინებით, თუ რა მედიკამენტებს ფლობს დღეს რევმატოლოგი? Როგორც აღნიშნეთ, პროგნოზი რომ ვთქვათ, რომ ხა კეთილსა იმედოა მაინც, თუ და პაციენტი დროულად მივა ექიმთან, დროულად მოხდება ამ დაავადების დიაგნოსტირება, რა თქმა უნდა, სწორი. და დღესდღეობით ეს საქართველოში აბსოლუტურად პრობლემას არ წარმოადგენს და შემდეგ სწორი მკურნალობის მეთოდი თუ შეირჩევა. შესაბამისად, რა თქმა უნდა, შეიძლება ისე მოხდეს, რომ გართულება საერთოდ არ ჩამოყალიბდეს და არანაირ გართულებასთან არ ქონდეს საქმე. ნამდვილად, ასეთი შემთხვევებიც არის, მაგრამ არის რევმატოიდული ართრიტის ისეთი ფორმები, რომელიც ძალიან აგრესიულად მიმდინარეობენ, პოზიტიური ფორმა თავიდანვე, და სამწუხაროა, რომ ეს უფრო მეტად ახალგაზრდა ასაკისთვის არის დამახასიათებელი და ახალგაზრდა ასაკში თუ დაისვა ეს დიაგნოზი და განსაკუთრებით პოზიტიური ფორმა რევმატოიდული ართრიტისა, ასეთ შემთხვევაში დაავადება უფრო სწრაფად პროგრესირებადია და შესაბამისად შეიძლება აქ ორგანოთა სისტემებიც ჩაერთოს, დეფორმაციებიც განცილებით უფრო სწრაფად ყალიბდება, მიუხედავად იმისა, რომ დაუშვათ ადეკვატური მკურნალობა მიმდინარეობს. ასეთი შემთხვევებიც არის. მკურნალობას მინდა შევეხო, როგორც აღნიშნეთ, თქვენ რევმატოიდული ართრიტი ქრონიკულად მიმდინარე
დაავადება, რომელიც სიცოცხლის ბოლომდე მოითხოვს მკურნალობას, ნუ რა თქმა უნდა, იმის გათვალისწინებით, აქტიური არ არის აქტიური რემისია თუ არა, მონაცვლეობა მედიკამენტებისა და მათი დოზების. Ერთ-ერთი ყველაზე ბრჭყალებში საშიში მედიკამენტი, რომლის მიღებაზე ხშირად პაციენტები უარს აცხადებენ და ეს არის ჰორმონოთერაპია, ეს არის წონის მატება, სითხის შეკავება, ეგრეთ წოდებული კუშინგის სინდრომი, ეშინიათ უბრალოდ ამ მედიკამენტებისა და ფითნებურად არღვევენ მიღების წეს, ხსნიან, აქვე რა შეიძლება ამ ყველაფერმა გამოიწვიოს. Და ორი ნაწილი რომ განვიხილოთ სასწორის, ჰორმონოთერაპიის დანიშნვის აუცილებლობა და ის გართულებები, რაც ახასიათებს რეალურად ამ პრეპარატს, რომელი უფრო გადაწონის ამ შემთხვევაში? Reumatoidული artriti კიდევ თავიდან ვიწყებ, რომ ურთულესი ნოზოლოგია არის. Იცით რა, ეს ნამდვილად ძალიან დიდი შიშია დღეს და საერთოდ ყოველთვის შიში იყო ჰორმონი, ექიმო არ დამინიშნო პრედნიზოლონი. Ძალიან ხშირად იძახიან პაციენტები, მაგრამ ცალსახად ასეთი მიდგომა არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. Როცა საჭიროა და მაღალი აქტივობა ფიქსირდება ამ დაავადების და აქტივობას გულისხმობ, ესე იგი, როდესაც დაუშვათ ლაბორატორიული მონაცემები გვაქვს ძალიან მაღალი, რენტგენოლოგიაში არის ეროზიები და ოსტეოპოროზის ჩამოყალიბებული, ასეთ შემთხვევაში აუცილებელი არის ჰორმონოთერაპიის დაწყება, მაგრამ ადეკვატური დოზებით. Ეს ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. Არ არის აუცილებელი სტრაფი, მივიღოთ სტრაფი ეფექტი და ამისათვის ძალიან დიდი დოზები დაინიშნოს. აუცილებელია ადეკვატური დოზის მიღება. რაც შეეხება იმას, რომ თვითნებურად მოხდეს პაციენტის მიერ დოზის მართვა ან ამ პრეპარატის გორმონის ანუ მოხსნა, შემდეგ განახლება, აი კატეგორიულად ეს არაფრით არ შეიძლება და სწორედ ამ შემთხვევებმა შეიძლება მიგვიყვანონ გართულებამდე. Აი იგივე თირკმლის უკმარისობა შეიძლება ჩამოყალიბდეს, იმიტომ რომ ვიცით, რომ ეს არის კორტიკოსტეროიდები, კორტიკოსტეროიდებს ჩვენი ორგანიზმი თვითონ გამოიმუშავებს და შესაბამისად, იცით რა არის, აუცილებელია, რომ ეს კორტიკოსტეროიდი ჩვენ მივაწოდოთ სწორი დოზით, სწორ დროს. Არაფრით არ შეიძლება კორტიკოსტეროიდების დანიშნა დღის მეორე ნახევარში, როცა ჩვენი თირკმელზე და ჯირკვალი თვითონ გამოიმუშავებს ამ გორმონს. ამიტომ უნდა მოხდეს სწორი დოზის დილით გადანაწილება. Მოკლედ რომ ვთქვათ, რევმატოიდული ართრიტის მკურნალობის სქემის დარღვევის შემთხვევაში პაციენტმა თვითონვე შეიძლება შეუწყოს ხელი პირველ რიგში მდგომარეობის გააქტიურებას და მეორე იმ გართულებების ჩამოყალიბებას, რაც ახასიათებს ამ პათოლოგიას. ჩვენ დაახლოებით 1 წუთი გვაქვს დარჩენილი გადაცემის მოწურვამდე. ამ ერთ წუთს გითმობთ თქვენ რჩევები, სუმირება მოვახთინოთ ჩვენი დღევანდელი თემის და რჩევა, რას მივაწვდით პაციენტებს. Ну, რჩევა, ჩემი რჩევა ის იქნება, რომ რევმატოლოგია არის ძალიან და რევმატიული დაავადებები ძალიან დიდი თემა არის მედიცინაში და უმნიშვნელოვანესი დღეს 21 საუკუნეში ეს დაავადებები ძალიან გახშირებული დაავადებებია და შეიძლება ვთქვათ, რომ გულ-სისხლძარღვთა სისტემის და ონკო დაავადებების შემდეგ მესამე, მეოთხე ადგილზე დადგა უკვე რევმატიული დაავადებები. რა თქმა უნდა, ეს სამწუხაროა. Მაგრამ მიმართავ ჩვენს რადიო მსმენელს, რომ ნებისმიერი სახსართან დაკავშირებული ნებისმიერი ჩივილის დროს რაც შეიძლება მალე დროულად მიაკითხოს ექიმს, მხოლოდ ექიმ სპეციალისტს და განსაკუთრებით ასეთ შემთხვევაში რევმატოლოგს, მოხდეს ზუსტი დიაგნოსტირება და შესაბამისად მკურნალობის დაწყება. ამით ძალიან ბევრ გართულებას, იგივე ინვალიდობას ავიცილებთ თავიდან. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენ სამწუხაროდ უნდა ამოვწუროთ ჩვენი გამოშვება. ქავტონი ირინა მალაზონია ავრის კლინიკის ექიმი რევმატოლოგი იყო ჩვენი სტუმარი და დღეს შემართებული ქსოვილის სისტემურ დაავადებებზე და კონკრეტულად რევმატოიდულ ართრიტზე საუბრობდით. მადლობ საინტერესო საუბრისთვის, ქავტონო ირინა. დიდი მადლობა. დაგემშვიდობებით, იმედია მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. დღეს ამით ამოწუროთ იმედის კლინიკა, ასევე თქვენს დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის.
Averti, aversi, gisurat ჯანმრთელობას და სულიერ სიმშვიდეს. Aversi. Imedis Clinic-ის სპონსორი.